ახლა კი იმის შესახებ, რაც ჩვენ სტუდიაში ხდება, საოცარი სილამაზეა, საოცარი სილამაზის კოსტიუმები ჩვენ სტუდიაში და ერთი აბსოლუტურად უნიკალური, გამორჩეული და ჯერ კიდევ ამოუცნობი. ჯერ კიდევ ამოუცნობი. იმიტომ რომ ავტორთან დაკავშირებით ჯერ კიდევ არსებობს მხოლოდ ვარაუდები და კვლევა, თუმცა პირველი შეგზავნა რაც მე ამ კოსტიუმის დანახვისას დამეუფლა, როდესაც ეს მოსასხამი მოასხეს ასე თქვათ მანეკეს, იყო აი ის რომ შეხედვითაც კი შეიძლება რაღაცა დაზიანება მივაყენო და აი ამ უნიკალურ მემკვიდრეობას, რომელიც ქართულმა თეატრმა დაგუტოვა რაიმე არბავნო. თუმცა ამბავი კი მდგომარეობს შემდეგში, ეს უნიკალური და ისტორიული კოსტიუმიც მოხვდება კატალოგში, რომელიც გამოიცემა ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის მიერ და უფრო ცალკე ჩვენი სტუმრებისგან გავიკებთ მეტ ინფორმაციას. ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის დამფუძნებელი და ამ პროექტის დირექტორი ქალბატონი მაკადვალიშვილი და პროექტის ავტორი ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის გალერეის მენეჯერი თია გოცირიძე უნდა შემოგვეცნოთ. მე ერთადერთს დავამატებ, რომ განდით ტელემაყურებლებთან ერთად ჩვენს ყველანი ერთად პირველად გვაქვს საშუალება რომ ვიხილოთ ეს საოცარი კოსტიუმი, საოცარი მომსამ. უკვეთად არის. პირველ რიგში დიდი მადლობა რომ ასეთი პატივი გვერგო და პირველად ჩვენთან გამომავზეურეთ ასე თქვა. შეიძლება აჭკვერთი გადმომაწოდა თუ არ შეგა. ეს გახლავთ რუსთაველის თეატრში ერთ-ერთ სკივში, რომელიც 60 წელიწადი არ გახსნილა. იქ აღმოჩენილი უნიკალური სამბოსი. და გამომძიება. მისი აღმატებულება მოსასხამ. მოგეყევით, აი რა ვიცით, რა ინფორმაცია გვაქვს დღეს. და აქამდე რა თქვა დახსნა. ეს ძალიან საინტერესო ფაქტია მას. ამ შესახებ თეა მოგეყვებათ, იმიტომ რომ ფაქტია თეა იყო ის ადამიანი, რომელმაც ესე თქვა დაესწრო პირველად ამის გამომძიებას. თეა მოგეყვებათ. ორი სიტყვით პროექტის შესახებ. კი, სიამოვნებით. თუ პროექტის შესახებ, მაშინ პატარა წინაპირობას გავუკეთებ ამას, იმიტომ რომ უკვე ძალიან გვიხარია ის, რომ თეატრალური კოსტიუმები, საერთოდ ზოგადად საზოგადოებრივი ყურადღების, საზოგადოების ყურადღების ქვეშ არის, იმიტომ რომ იყო დრო, როდესაც აი ეს კოსტიუმები, რომლებიც სცენიდან ჩამოდიოდნენ, სწორედაც რო სკივრებში იმალებოდნენ. და საკმაოდ რთული ბედიც ჰქონდა. ზოგიერთი იჭრებოდა, ზოგიერთი წმავდნენ კიდევაც, ზოგიერთი თქვა გადადიოდა სხვა უფრო შედარებით მცირე ზომის თეატრებში და ასე შემდეგ. ანუ იმისი აღქმა, რომ ეს კოსტიუმი არის ღირებული, ისეთივე მხატვრული ღირებულების მატარებელი, როგორც ნებისმიერ იქნება ეს სტილო, მხატვრული სტილო თუ იქნება ეს არქიტექტურა თუ ფრესკა თუ თავად სპექტაკლი, აი ამისი განცდა სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებაში არ იყო. და სწორედ აი მთავარი რატომაც ჩვენ ესე გაგვიხარდა რომ უკვე საზოგადოება არის დაინტერესებული აი ამ ესე ვთქვათ სამოსელით, სცენური სამოსელით, რომელიც ჩამოსული არის სცენიდან, არის რომ დავინახოთ მისი მხატვრული ღირებულება. თანაც ნაპატიეთ რომ გეჭრებით, მაგრამ იმიტომ რომ ამ სამოსელზე მუშაობდნენ ისეთი ხელოვანები, მაგალითად როგორც ბატონი აკაკი ხორავა გახდათ, პეტრე ორცხელი, რა თქმა უნდა. და უმრავლესობა მათი არის ამ მაგალითად ავტორებს, ხო ნინო, მე მსახიობი. ავტორი, აი სწორედ ეს არის ესეთი განსაკუთრებულობა, რომ ის აერთი ეს კოსტიუმი აერთიანებს თავის თავში როგორც მხატვრის შემოქმედებას, ასევე თავად მსახიობის შემოქმედებას. რა თქმა უნდა, იმის უკან დგას რეჟისურა და მთლიანობაში, აი ეს არის და ისტორია. და იმდენად მნიშვნელოვანი არის ეს, რომ ნამდვილად არ არის ამისი ადგილი თუნდაც სკივრებში. კარგი, მაშინ მთავარი ინტრიგა, ასე ვთქვათ, რომელიც სწორედ ამ მოსასხამს ახლავს, გავამხილოთ მისია ეს კოსტიუმი. ეს თეატრი ამბობს აუცილებლად ამასთან დაკავშირებით, ეს კოსტიუმი გახლავთ იმ პროექტის ერთ-ერთი აღმოჩენა, რომელიც მერიის და კულტურის სამინისტროს დაფინანსებით განახორციელეთ ჩარშან. ეს ითვალისწინებდა სწორედ აი ამ უცნობი კოსტიუმის მოძიებას და პირველ რიგში იდენტიფიცირებას გამომდინარე იქიდან წლების მანძილზე არაერთი გამოფენა მივუძღვენით გამოიკვეთა ის ფაქტი, რომ ეს კოსტიუმები არის უცნობი გარდაროებებში, გარდა იმისა, როგორც ქალბატონმა მაგამ აღნიშნა, ხდებოდა მათი დაჭრა, დაწვა, გადაკეთება, მაგრამ აქ აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რატომაც იყო ეს სკივში
რუსთაველის თეატრს წლების მანძილზე ყავდა არაჩვეულებრივი მცველი, რომელიც მალავდა ამ კოსტუმებს, რომელმაც გადაარჩინა, რადგან გარდა იმისა, რომ იჭრებოდა, იგზავნებოდა რეგიონალურ თეატრებში. და ყველანაირად ეს არის აი გადამალული კოსტიუმები, რომელიც მე მკვიდრობით გადავიდა ეხლანდელი გარდერობის გამგე, ვინც არის დირექტორი, ვისაც ეს კოსტიუმები აქვს ჩაბარებული, ის გახლავთ შვილიშვილი, სწორედ იმ ქალბატონის, აქ იყო მისი დედა, ბებია და ეს გენეტიკურად მოსდგავთ ეს სიყვარული ამ თემის, ამ საგანძურის და ეს გახლავთ ის კოსტიუმი, რომელიც 60 წელი ეს კივრებში გადამალული ქონდა მის ბებიას. ეს ერთ-ერთი მათგანია, რომელიც ამ სკივში აღმოაჩინეთ და ამის გარდა კიდევ ვიტყოდი, რომ არაჩვეულებრივი აღმოჩენა იყო ესეც სოლიკოვის სალაძის დიდი ხელმწიფის კოსტიუმები, მისი აქ მეორე კოსტიუმიც არის მოსასხამი, სადაც ეს ყველაფერი იყო უცნობი. და ხდებოდა ამოცნობა ფოტო არქივით, ესკიზების საშუალებით, რა თქმა უნდა, აქამდე არ მომხდარა. არ მომხდარა, ნამდვილად ეს ყველაფერი იყო სკივრებში. და რა შეეხება ამ კოსტიუმს, აი თქვენ თავიდან აღნიშნეთ, რომ ეს აკაკი ხორავას კოსტიუმია და რაღაც გეთანხმებით, რომ ნამდვილად აკაკი ხორავას კოსტიუმია, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ აქ უფრო მეტი აქცენტი გავაკეთეთ მხატვრებზე, ავტორზე, შემსრულებელზე. მიუხედავად იმისა, რომ რასაკვირველია, ვცდილობდით მსახიობის, ეს კი როგორ არის, იცით, კოდების სისტემით იყო შენახული ეს ყველაფერი და კოდის გაშიფრა ერთადერთი ჟურნალი, რაც მოვიპოვეთ, აი იმ ქალბატონი კატუშის მიერ შევსებული, იქ იყო აღწერილობა, რომ ეს არის ხავერდის შავი ფერის, თქვათ, მაქმაინდ გაწყობილი და ასე შემდეგ, ან არ ხდებოდა მითითება ავტორის, რომ კონკრეტულად ამ ადამ პერსონაჟს განასახიერებს ესე და ეს ავტორი, მხატვარი და ასე შემდეგ. და სწორედ ეს გახლავთ ერთადერთი უცნობი კოსტიუმი, რომელიც კატალოგში შევიტანეთ. ანუ ყველა ჯერ არ არის ავტორის ვინაობა. კიდევ არ არის. ეს იყო ვერსიები არსებობს. ვერსიები არსებობს, იცით, მე არ მინდა გავაშვებ. გამომდინარე თუ ეს ვერსია ხელწერიდან გამომდინარე და გამომდინარე იმ საარქივო მასალებიდან, რომელიც ჯერჯერობით ხელმისაწვდომი არ არის ჩვენთან ის წყარო, რასაც უნდა დავერყვათ, მაგ დავერყვათ. იმეც არ კარგავთ, რომ ამის ვინაობას გამოვიცნობთ, უბრალოდ ერთადერთი გამორიცხვის მეთოდით, ასე ვთქვათ, აი საეტაპო სპექტაკლები და ის მხატვრები, დიდი მხატვრები, ვინც აფორმებდნენ ამ სპექტაკლებს, ყველა სპექტაკლის არქივი მოვიწიეთ. იმიტომ რომ ფაქტია, რომ რაღაცნაირად საეტაპო სპექტაკლისთვის არის შექმნილი. აი გეტყვით ახლა. ყოველ შემთხვევაში ეს არის ვერსიის დონეზე, იქნებ ვინმე ტელეკრანთან იმ თაობის წარმომადგენელი, ვისაც ეს კოსტიუმი ახსოვს სცენაზე. იქნება ამოიცნოს. ესე იგი, არ დავტოვეთ არცერთი არქივი, არცერთი ოჯახი, თვითონ აი ამ მხატვრების, მსახიობების შთამომავლები და სავარაუდოდ მივედით იქამდე, რომ შესაძლებელია იყოს მეფელირის მოსასხამი, რომელიც გაფორმა ქობულაძემ და რომელიც განასახიერა აკაკი ხორავამ. ბუნებრივია, ეს ძალიან დიდ მასშტაბზე მეტყოლებს ისედაც ეს კოსტიუმი და თან გამომდინარე იქიდან, რომ ეს სპექტაკლი როგორც შევიტყვეთ, პრემიერიდანვე მოიხსნა, ანუ აღარ მოხდა დაარქივება ამ სპექტაკლის და იქიდან გამომდინარე, როგორც ითქვა უფროსი თაობის წარმომადგენლებისგან, ეს აღმოჩნდა სუსტი სპექტაკლი და აღარ განმეორდა და იქიდან გამომდინარე, ძალიან კარგად გამოიყურებოდა ეს მოსასხამი, სავარაუდოდ და სტილის თვალსაზრისითაც, ახლა ქობულაძის ფარდას რაღაცე სტილისტურად მივამსგავსეთ ხელწერა. ეს იყო ვერსია, მაგრამ საბოლოოდ რა კიღა ვერ მივაკვლიეთ წყაროს, სარწმუნო წყაროს, როგორც უცნობი კოსტიუმი. ამის გარდა ძალიან ბევრი უცნობი კოსტიუმებია. ძალიან მინდა, რომ გაჟღერდეს ის ფაქტი. რომელი სპექტაკლებიდან არის ამ კატალოგში თავშოთ? ესენი არის 4 ხელის ურელა კოსტა, ეს ყველასათვის ამას დიდი ამოცნობა არ ჭირდებოდა მეთანხმებით, მაგრამ აი აქვე მინდა დავძინო ურიელის კოსტიუმი, რომელიც უშოლდ უშანგიჩხეიძეს ეცვა. ეს კოსტიუმი ვერ მოვიძიეთ მარჯანიშვილის თეატრში და ძალიან სამწუხაროა, რომ კატალოგში არ არის ურიელი უშანგის
Urielis kostumi და არის პიერ კობახიძის კოსტუმი და რატომაც შეიძლება გაჩნდეს კითხვა რომ როგორ შეიძლება რომ მუშანგის კოსტუმი არ შეიტანეს კატალოგში იმიტომ რომ მარჯანიშვილის თეატრის გარდერობში ვერ მოვიძეთ კოსტუმს გარკვევით ეწერა პიერ კობახიძე და ასე იცით რა არის ჩვენ ვეძებდით არქივებში ახლედიანის გაფორმებულ სპექტაკლებს აი ახლედიანს რა კი ეს აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ეს სპექტაკლი რუი ბლაზი რომელიც ერთადერთი ელენე ახლედიანის გაფორმებით სესილია თაყაიშვილის არაჩვეულებრივი ჰერცოგინიას კოსტუმი ვიყოვეთ კატალოგში ნახავთ იმ საოცარ სხვა დანარჩენ კოსტუმს რომელსაც ვერ მივაკლიეთ და გავამდიდრეთ ესკიზებით და ფოტოებით სადაც ეს ტიპაჟები მინა გითხრათ რომ მარჯანიშვილის თეატრში რუი ბლაზი სპექტაკლი თვითონ ძალიან ბევრმა დღეს დღევანდელ მათაულმა არ იცის რომ ოდესღაც მარჯანიშვილის თეატრში დადგმულა და ეს არის ის საშუალება, რომლითაც შეგვიძლია წარმოსახვით მაინც დავინახოთ, როგორი შეიძლება და ყოფილიყო ეს სპექტაკლი. გარდა იმისა, რომ ფოტოები წარმოდგენილია შავ-თეთრი და ვიზუალურად ხედავთ საოცარ ფერებს, კატალოგიც ამ პრინციპით არის აგებული. შავ-თეთრი ფოტოების ფონზე ჩანს ეს არაჩვეულებრივი ფერწერული ნამუშევრები. მოხატული კოსტუმები და აქ არისო ჩვენი ინტერესი რომ კონკრეტულად ამ ადამიანის სახიობის კოსტუმი მოგვეძიებინა. მიუხედავად იმისა რომ ძალიან დიდი სურვილი ქონდა თამარ ჭავჭავაძის მადამ სანჟენის კოსტუმის რომელიც უკვე რეალურად მარჯანიშვილის თეატრში ჩვენ ეს კოსტუმი ვერ ვნახეთ. მინდა აუცილებლად აი ხაზგასმით ყველასთვის გასაგონოთ თქვათ რომ ეს ამ კატალოგში შევიდა მხოლოდ ის კოსტუმები რომლის ამოცნობა შევწელით და ერთი არა იმიტომ რომ ეს იყო ყველაზე განსაკუთრებული ის ყველა განსაკუთრებულია მაგრამ რისი ამოცნობა შევწელით რომ არ კონდეს ვინმეს გულის წყვეტა რომ აი რატო არ შევიდა ესეთვის მხატვარი ან რომელიმე მსახიობის კონკრეტული კოსტუმი აქ არის შესული მხოლოდ ის კოსტუმები რისი ამოცნობა შევწელით და თუ კიდე ვინმესთან არ ყოფილ ხართ სტუმრად და საკითხავთ ვინმე ახლა ფლობს რამე ინფორმაციას თქვენ მზად ახართ რომ ნამდვილად ესე იგი გარდა იმისა რომ სოლიკო ვისლაძის თავისი საკუთარი ხელით მოხატული. აი ამ კოსტუმზეა საუბარი. აი ამ კოსტუმზეა, სადაც კუთხეში არის ეს მხელთავრის მოსასხამი რო იყო, უკვე გასაგები იყო. ხელით არის მოხატული ქვედანაწილი. სოლიკო ვისლაძის მოხატული კოსტუმები, დიახ. და კიდევ იცით არის რისი თქმა გვინდა რომ ეს არ არის იმეთვითო ყოველ შემთხვევაში რომ ეს არ არის ერთჯერადი ჩვენმა გამოფენებმა მიიღო რაღაცნაირად სერიული ხასიათი წლების მანძილზე. და ყველას კიბრი გაიხსნა თუ ჯერადიც. არა, არა, ეს არის ღვეში, აი წვეთი, ზღვაში წვეთი. იქ არის საოცარი განძი. და ამ განცეს ისე ნიჭით არსებობა ამ სკივრების უბრალოდ ჯერ არ გახსნა. იცით რა არის ამ პროექტის ფარგლებში რაღაცნაირად ვადა გქონდა შეზღუდულები ვიყავით და თან კიდევ სირთულეს წარმოადგენს ის რომ არის მაინც ძველი კოსტუმები სადაც რაღაცნაირად ბაქტერია მტერი რაღაცა ეს მსგავსი საშიშროება არის ხო ფორმა ჭირდება და უფლება ამ კოსტუმებში ხო არც ისე ადვილი არის ამ კოსტუმების ჯერ მარტო ფიზიკურად საკმაოდ ისეთი ესენი ხელშეუხებლები თუ მაინც ეტა რესტავრირება საჭიროება ხოლმე ზოგადად ამ კოსტუმებს რესტავრირება რა თქმა უნდა უფლებელი არის იმიტომ რომ აი ეხლაც ეს კონკრეტული კოსტუმი ამოუცნობი მოსასხამი არის გამოყენებული სპექტაკლში. ეხლა აღმოჩენის შემდეგ. აი ეხლა აღმოჩენის შემდეგ. იულიეს მე მეკითხა რომ აი ეს განძის შემდეგ აი სადაიდებს ბინას სკივრიდან როგორც იქნა ჯინივით ამოვიდა. იცით რა შეესაბამე ხო აი ეს არის ძალიან ესეთი პრინციპული და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იმიტომ რომ ჩვენ როდესაც გავაკეთეთ თქვა შესაძლებლობის დაგვარად რესტავრაციაც მოხდა გაწმენდა იდენტიფიცირება როგორც უკვე აღინიშნა ეს ყველაფერი ბრუნდება ისევ საცავებში და აი საცავები სამწუხაროდ არ არის ისეთ პირობებ რესტორნ არ არის ისეთი პირობები რა თქმა უნდა ეს უკვე სკივრებში არ ჩაიდება მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ არის ისეთი პირობები რომ პირველ რიგში იყოს შენახული სათანადოდ და ამისთვის ნამდვილად თქვით ჩვენ საზოგადოებას რომ შექმნან ესეთი პირობები ეს ერთი მაგრამ მეორე რაც უფრო მნიშვნელოვანი არის რომ მოხდეს მათი გამოფენა
ექსპოზიცია. იცით, თან იცით არა, ხა ჩვენ რამოდენიმე გამოფენა გვაქვს გაკეთებული ამ თემაზე და თქვა, მაგრამ ყველა გამოფენა რომელიც არის დროებითი, თქვა, გაგრძელდება მაქსიმუმ ერთი თვე და მე ისე ვიხსნება ეს ყოველი თაობები ისე იზრდებიან, რომ ერთაც მე დავით. ხო, ეს არის შესასრულ ფოიეში, ამავე თეატრის საკუთრების გამოფენის რაღაცა შეფის გამცავ. ხო, სასია მე კიდე პირიქით, უფრო გამაერთიანებელი აზრი მომივიდა, შეიძლება დღევანდელ პირობებში ეს ფანტასტიკურად ჟღერს, მაგრამ უფრო ფანტასტიკურია ეს კოსტუმები. ისევ საცავებში, თუნდაც თეატრის, თუნდაც შექმნილ პირობებში მე მინდა ახალი. პერმანენტული ექსპოზიცია რა თქმა უნდა, შეიძლება მუზეუმი ეს უკვე ძალიან დიდი ფუფუნება არის, მაგრამ რეალურად სივრცე მაინც რო იყოს, ისეთი სადაც თან არ არის აუცილებელი რომ ეს თქვა კოსტუმები გადმოეცეს ან მისი საკუთრება თქვა გადაიცეს ვიღაცა. რა თქმა უნდა, ესენი უნდა ინახებოდეს და საკუთრება უნდა ეკუთვნოდეს იმ მუზეუმებს, რომლებსაც ისინი არიან, მაგრამ რო იყოს რაღაცა ნეიტრალური გაერთიანებული რაღაცა სივრცე, სადაც მოხდება თქო რაღაც ერთი წლით ან ორი წლით ამ კოსტუმების ექსპოზიცია, მე თქვა შეიძლება სკეპტიკები ჩაჩდება და დასა რა თქმა უნდა, სულ რო იყოს იმ მუზეუმში თუ კი ასეთი იქნება, ყველა ისარგებლებ და ამ შესაძლებლობით. ყოველ შემთხვევაში აი ეს არ არის რეალობას მოწყვეტი რო, თუმცა ზოგადად საგამოფენო სივრცე საერთოდ რთული არის მოსაძებნად თბილისში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ის თემა არის, რომელიც ნამდვილად აუცილებელია. ანუ ექსპონატები უსაზრო ბევრი, უსაზრო ბევრი და უნიკალური. და ეს თემა აღნიშნა, რომ იქ არის სოლიკოს ხელწერა ფაქტიურად, ლითი განსხვავდება თქო ეს ნამუშევარი, თუნდაც იმ ხელწერული ტილოსაგან, რომელშიც ასევე ხატრები თვითონ თავისი ხელით ხატავენ. ან აი ამ მოსასხამზეც თუ ახლოდან ნახავ, ეს არ არის, ესეც ყველაფერი არის ხელით მოხატული. ეს არის მართლა უნიკალური სამუზეუმო, ამაში არის მისი უნიკალურობა. თან არაერთი სახელი და გვარი ჩამოთვალეთ, ძალიან დიდი სახელები და ბედნიერი ვარ, რომ საქართველოს თეატრს და არამხოლოდ თეატრს, სახელოვნებო სფეროს ყავდა ესეთი წარმომადგენლები. გულისხმობ იმას, რომ ახალგაზრდებს, ვინც აპირებს შეისწავლოს ეს საქმე, მათთვის ეს არის პირდაპირ არა, მაგრამ გარკვეული მასტერკლასი, როდესაც შეუძლიათ ახლოდან ნახონ ის სამოსი, რომელიც თეატრში ნიშნავს ბევრ ამას და რომელიც ქმნის სპექტაკლის განწყობას თითქმის მთლიანად. დრამატურგიასთან და არტისტებთან ერთად. მე გამახსენდა თქვენ იმაზე ერთი ისეთი პატარა ისტორია, ჩვენი პირველი გამოფენა იყო 2001 წელს. სულ პირველი და 2001 წელი წარმოგიდგენია თქვენ რა პირობები იყო მაშინ და საკმაოდ ექსპოზიციის თვალსაზრისით ცოტა პრიმიტიული იყო, მაგრამ მეორე მხრივ თემა ისეთი სავსე იყო, რომ აი ამ ამდენი საკმაოდ 200-მდე 100-მდე კოსტუმი ქონდა გამოფენილი. და ჩვენ მაშინ ვიმყოფებოდით ახლანდელი ჯანაშიას მუზეუმში და მაშინ პატარა ბიჭი მოდიოდა და სულ ესწრებოდა, სულ ათვალიერებდა და ათვალიერებდა ამ კოსტუმს და ვინ აღმოჩნდა ესე ჯაბადია სამიძე, რომელიც მაშინ იყო პატარა, სულ პატარა და მერე გახდა ძალიან დიდი მადლობა, უგმესი მადლობა, რომ ეს უნიკალური კოსტუმი იყო დღეს ჩვენ სტუდიაში. ვიზრებთ წარმატებებს, სათქმელობა. Ну, то есть, так вот. Пауза. А вот так я мечтала быть.